Esco Sahali Tamzdomari, Șercevis, procesi politicului Drisesrigis, Mtavari Temahteba, Kitruis Nișnep, Salome Zurabișulis, Gadec, Cotilebaicu, Evstrom, Mismihaduita, Cakartovos, prezidentma, Sarčenu administrației, Schemzvanelis, Poste, Parlament, Tamar Alpaidisada, Reva Zegadzis, candidatura Bizarutugina. Cedegat Cesco, Smokmedi Tamzdomari, Gheorghi Kalandari, Șuliromasat, Sarčenu administrației, Schemzvaneluba, Mesamevadit, Surda, proces Gamoetiș. Prezidentis Gadec, Cotilebaicu, Drisesrigis, Cesco, Tamzdomari, Piradat Gamoich, Maurada, Mas politicurat, motivire Buliuzoda. Salome Zurabișvili sarčevani gaugebarian martveli gundistvisats, sadac sardgenili kandidaturebis mkhardaçeras arapirebeni. Sabulo gadacotileba miğebuli arts opozitsias aqs. Im shemtkhovashi tu Cesco tamzdomareobis kandidatebi martveli partiis mkhardaçeras ver miğeben, sarčeno administratsiis khemzvanelis postze konkursi tavidan gamotskhadeba. Președintele gadacotilebis miğebis dros politicuri motivit khemzvanela, tumtsa Salome Zurabišvili Gheorghi Kalandarišvilis profesionalizmsa da sakmianobas echkvesh araqenebs, ase apaseps saarchevno administratsia Cesco tamzdomarisa da tsevrebis shesarchevad gamartuli konkursis shedegebs. Tsentralur saarchevno komisiashi ganmartaben rom politikurat dainteresebuli pirebis mkhridan ketdeba gantskhadebebi, sadats mkhareebi miutiteben rom prezidentis gadacotileba shesadzloa ukavshirdebodes საარჩევნო ადმინისტრაციის მოქმედი წევრების პოლიტიკურ მიკერძოებას და 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ხარვეზების ჩატარებას, რაც ცესკოს მოქმედი თავმჯდომარის შეფასებით უსაფუძვლო ბრალდებებია და საზოგადოებაში ცესკოს იმიჯს აზიანებს. საქმე გვაქვს პოლიტიკურ მოტივთან, რაც ძალიან სამწუხაროა იქიდან გამომდინარე, რომ ასეთმა პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ შეიძლება მნიშვნელოვნად დააზიანოს ინსტიტუცია. Კარგად ნახეთ, ბოლო კვირების განმავლობაში გარკვეული პოლიტიკური წნეხი და ზეწოლა პრეზიდენტთან მიმართებაში, რომ ეს საკონკურსო კომისია ატარებდა ფორმალურ ხასიათს და იქ რაიმე ტიპის ჩარევა უნდა მომხდარიყო და ვფიქრობ, რომ ალბათ გარკვეულწილად ამ გარემოებებმაც იქონიეს გავლენა. Concursul ședegat prezidentul parlamentului დასამტკიცებლად Cesco tamzdomaris თანამდებობაზე მხოლოდ ორი Tamar Alpaidzis და Reva Zegadzis კანდიდატურები წარუდგინა. Cesco მოქმედი თავმჯდომარე Gheorghi Kalandarishvili კი კანდიდატებს შორის ვერ მოხვდა, რასაც მართველი გუნდი გაუგებარს უწოდებს და პრეზიდენტს აკრიტიკებს. Ქართული ოცნების შეფასებით Salome Zurabišvilma პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო, რადგან ერთი წლის საქმიანობის და ეუთო ოდირის მიერ ბოლო ორი არჩევნების შეფასების გათვალისწინებით Gheorghi Kalandarishvili თავმჯდომარეობის კანდიდატობას ობიექტურად იმსახურებდა. Უკვე ცნობილია, რომ პრეზიდენტის მიერ წარდგენილ კანდიდატებს საპარლამენტო უმრავლესობის მხარდაჭერა არ ექნება. Ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს საპარლამენტო ოპოზიციის დიდ ნაწილს. მათი თქმით, ცესკოს თავმჯდომარის და წევრების კანდიდატებზე გადაწყვეტილებას წარდგენილ კანდიდატებთან შეხვედრის შემდეგ მიიღებენ. ლელოკი პროცესს უკვე გაემიჯნა და უნდობლობას უცხადებს. Ჩვენი მხრიდან ამ პროცესს უნდობა არ აქვს, ვინაიდან ქართულ მოწება მოახდინა მთლიანად საბოტაჟი ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესის და შესაბამისად ახლა გვაქვს რაღაც მანიპულირებული მოცემულობა, სადაც ადამიანი, რომელიც წესით არ უნდა იკავებდეს თავმჯდომარის პოზიციას, მაინც რჩება ამ პოზიციაზე. Კიდურესად მნიშვნელოვანი იქნება ღირსეული კანდიდატის დამტკიცება ცესკოს თავმჯდომარის პოზიციაზე. Რაც შეეხება კონკრეტულად კანდიდატებს, ჩვენი საპარლამენტო გუნდი შეხვდება მათ, მოისმენს მათ პოზიციებს, ხედვებს და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებთ გადაწყვეტილებას მხარდაჭერასთან დაკავშირებით. Კარგი არის, რომ სისტემის გარედან არიან წარდგენილები და არ არიან მოქმედი საარჩევნო კომისიის წევრები, ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები, არ არიან, ასე ვთქვათ, აფილირებული ქართულ ოცნებასთან. Ეს პრეზიდენტმა კარგი გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ აქ ისევ და ისევ მთავარი არის, რომ მართველმა გუნდმა უკვე გამოაცხადა, რომ ბოიკოტირებას გაუკეთებს ამ ორ კანდიდატს. Salome Zurabišvilis ლოგიკა ჩვენთვის აბსოლუტურად არის გაუგებარი. Gheorghi Kalandarishvili არის ადამიანი, რომლის მიერ ჩატარებულ არცერთ არჩევნებთან დაკავშირებით კითხვა არ არსებობდა რაიმე გაყალბებასთან, არ რაიმე დარღვევებთან დაკავშირებით. ის მიმეორებს იმ ნარატივს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა და რადიკალური ოპოზიცია ამკვიდრებს. მათი მიზანი არის ამ ქვეყანაში რამენაერად სიმშვიდე არ დამყარდეს და იყოს მუდმივი არეულობა. ცესკოს მოქმედ თავმჯდომარეს ჰქონდა მრავალპარტიული მხარდაჭერა პარლამენტში. ისე არის თითქოს, ახლა წარმოჩენა თითქოს მას ერთპარტიული მხარდაჭერა, მრავალპარტიული მხარდაჭერა ჰქონდა, თუმცა ორი მესამედისთვის არ იყო ეს საკმარისი. ცესკოს თავმჯდომარემ
ადამიან, რომელიც საკუთარ რომელიც ამ პოზიციაზე მათ შორის გამოიჩინა პროფესიონალიზმით, კეთილსინდისიერებით, თავი და რომელიც წლები არის საჯარო სამსახურში, მის წინააღმდე მათ შორის წინა არჩევების დროს იყო პირდაპირ დისკრედიტაციული კამპანია და სამწუხაროა, რომ პრეზიდენტმა თავისი ამ გადაწყვეტილებით ამ დისკრედიტაციულ კამპანიას შეუწყო ხელი. Cescos mokmet tamjdomares Gheorghe Kalandarishuls 6 tviani uplebamosilebis vada oficialurat 15 agvistos ezureba, tumtsa am postze mushaobas akhali Cescos tamjdomares archevamde gaagrzelebs prezidentis mier tsardgenil Cescos tamjdomareobis da tsevrobis kandidatebis ganxelvas ki parlamenti sashemodgomo sesiidan septembridan daiqebs da mokmeti kanondeblobit protsesi ert tveze metkhans gastans. Kenchis khras tavisi vadebi ak jert 2 me 13-ით არ აირჩა, შემდეგ დაახლოებით 2 კვირის შემდეგ იქნება ხელმეორე კენჭისხრა უკვე ჩვეულებრივი უმრავლესობით, სადაც უნდა 6 თვით იქნეს არჩეული და ასე შემდეგ. Ამიტომ ეს პროცედურები შემდეგ თუ არ იქნა არჩეული, ახალი კონკურსი უნდა დაინიშნოს, შემდეგ უნდა წარდგეს ისევ პარლამენტის წინაშე, ანუ საშემოდგომო სესიის განვალობაში სადღაც ნოემბრამდე ალბათ ეს პროცესები გაგრძელდება. Tu sa parlamentul umravlesoba pozicia sa arșeit lui sta parlamenti prezidenti smirț artgenil candidate pșagdeps, ahalișe sarcevi concursi, savaraudut octombrie și gamuțhateba.